საქალაქო სასამართლომ სალომე ზურაბიშვილის სარჩელი არ დააკმაყოფილა მოსამართლე გიორგი მიქაუტაძის განმარტებით. კანონმდებლობა ზურაბიშვილს საპრეზიდენტო კანდიდატად რეგისტრაციაზე უფლებას არ აძლევს. მიზეზი ორმაგი მოქალაქეობა, რასაც არ ეთანხმება თავად ზურაბიშვილი. ის მოსამართლის გადაწყვეტილებას 48 საათში სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. ზურაბიშვილის სარჩელი უროწყვეს საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის და საარჩევნო კომისიის მიმართ ადმინისტრაციულ სამართლებრივი გარანტიის გაცილებას და ახალი ადმინისტრაციულ სამართლებრივი გარანტიის გამოცემის თაობაზე არ დაკმაყოფილებას. დღევანდელი დღე, მე მგონი, არის ერთ-ერთი და ბევრი ასეთი ქონია, მაგრამ სამწუხაროდ კიდევ ერთი ძალიან შავი დღე საქართველოს დემოკრატიის ისტორიაში. ანუ დღეს იყო ტესტირება საქართველოს გააჩნია ბოლოს და ბოლოს ამდენი ბრძოლის მერე დამოუკიდებელი სასამართლო თუ არ გააჩნია სამწუხაროდ ის განაჩენი რაც გამოტანილი იქნა დასკვნა სრულიად დაუფუძნებელი არანაირი არგუმენტი იურიდიული არ იქნა მოხსენიებული მიგვაჩნია რომ სასამართლოს გადაწყვეტილება აბსოლუტურად დაუსაბუთებელია პროცესი წარიმართა ისე როგორც მოსარჩელე მხარე მიუთითებდა არავითარი ახალი განსაკუთრებული არგუმენტი მოპასუხე მხარე სამსაქმეში არ უთქვამს ამის მიუხედავად სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება რომელსაც არაობიექტურად არაკვალიფიციურად არაკომპეტენტურად თვლით და აუცილებლად გავასაჩიროთ